ფოთში მოსკოვის საბავშვო თეატრი ჩამოდის. მსახიობები პატარების საყვარელ ცღაპარს მაშა და დათვს ითამაშებენ. წარმოდგენა ვალერიან გუნიას სახელობის სახელმწიფო თეატრის სცენაზე ქართულ ენაზე გაიმართება. დათვის როლს ფოთის თეატრის მსახიობი სანდრო გუჯაბიძე ასრულებს. აღსანიშნავია, რომ მოსკოვის საბავშვო თეატრი საქართველოში პირველად ჩამოდის. თეატრი რამდენიმე თვის წინ გასტროლებზე ევროპაში იმყოფებოდა. ირლანდიაში, ლონდონში, გერმანიასა და კიევში წარმოდგენამ ანშლაგით ჩაიარა. ექსკლუზიურად ფოთელი პატარებისთვის ჩამოდის მოსკოვის საბავშვო თეატრი ტრიდას ხელმძღვანელობით, კომპანია ტრიდას ხელმძღვანელობით, მაშა და დათვი. მხოლოდ ერთი დღით, 5 მარტს, იქნება ნაჩვენები მაშა და დათვის სპექტაკლი. ყველა პატარა მინდა რომ დაესწროს აი ამ სპექტაკლს, რადგანაც მოგეხსენებათ ამ სპექტაკლით ამ თეატრმა თითქმის მთელი მსოფლიო მოიარა და ნახა ყველა პატარა, მსოფლიო პატარებმა და მეც მინდა რომ ჩემმა ქალაქმა, ჩემი ქალაქის პატარებმა ნახონ ეს არაჩვეულებრივი სპექტაკლი. მინდა გითხრათ, რომ ამ სპექტაკლს მაშა და დათვის მსახიობები ითამაშებენ ქართულ ენაზე. ვალერიან გუნიას სახელობის პროფესიულ სახელმწიფო თეატრში მაშა და დათვი 5 მარტს გაიმართება. ბილეთების გაყიდვა თეატრის სალაროში უკვე დაწყებულია.